გამარჯობა მეგობრებო, ახლა კი წარმოვიდგინოთ, რომ მივდივართ სამოგზაუროდ და თითო დატრიალებიდან თითო რამ ავარჩიოთ 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქე და აუცილებლად გამოიწერე, რომ არ დამკარგო 500 ლაიქის მერე. გავაკეთებ მეორე ნაწილს და კომენტარებში დაფიქსირე თუ რა ფერის ნივთები ავირჩიო. მოდი დღეს ავირჩევ ლურჯ ნივთებს და ჩანთების ნაკრები იყოს, დანარჩენებს დავატრიალებ. კიდე რა გვაქვს? ლურჯი მანქანა, მაგრამ საერთოდ არ მომწონს. რახან ლურჯები ვთქვით, მოდი დავტოვოთ. ლურჯი მანქანა, მაგრამ არ მინდოდა კარგი. არ მინდოდა. შვედეთში მივდივართ. ლურჯი დროშა აქვს, წავიდეთ შვედეთში. სხვათა შორის, რატომაც არა, ვნახავდი ამ ქვეყანას, ძალიან მაინტერესებს, უნდა გითხრათ. შემდეგ, არც ეს ლურჯი არ არის, ეს უფრო მწვანეა ვიდრე ლურჯი, მაგრამ კაი დავტოვოთ ფული, ფულის გარეშე ვერ წავალთ, უნდა იყოს ლურჯი. რა კარგია, ზუსტად ესეთი რამე გვინდოდა ლურჯ ფერებში. ბევრი ლაიქები და კომენტარები, აბა შენიც გამოიწერე და შემდეგი $1 აიცად მიდიხარ. და მიწერე ფერი. სხვა გზა არ გქონდა.